დავიწყოთ პირველი სოფლით, სოფელი წინწყარო, სადაც გაესაუბრა ადგილობრივ მოსახლეობას თამარ ბაჩალიაშვილის დედა. ეს ის ადგილია, სადაც ჩვენ მივაკვლიეთ კამერას, რომელიც ასე ვთქვათ, გამოირთო შემდეგ ჩვენ თვალწინ და მეოთხე დღეა უკვე ველოდებით განმარტებას და შინაგასაქმეთა სამინისტროს არაფერი უთქვამს. დავიწყოთ ამ სოფლით, სოფელი წინწყარო. აი ეს კამერა მუშაობს, თუ იცით? Ვერა ინფორმაცია და ტაქსზე მუშაობს, მუშაობ თაქ და აი რამე რო ხდება იწერს არის საცხოვრო სადა მანეულში ახალგი წევდათ წესა ტაქსაობა ხოლმე აი ეს გოგონა რო დაიკარგა და ის მანქანა ხო არ შეგენიშნავთ სადმე ჩავი სადაც ის ფერი 458 აი გასაგები გამარჯობა, შეიძლება გაგესაუბროთ? გამარჯობა, მე გარდაცვლილი გოგონას დედა გახლავარ. თქვენ ხო არ შეგინიშნავთ იმ დღეს? ეს კამერა მუშაობს თუ არა არის? თქვენც არიცით ეს კამერა მუშაობს თუ არა? შეგიძლიათ რამე ინფორმაცია მომაწოდოთ თუ დაინახეთ იმ დღეს ჩემი შვილი? აი რას ხენ გაიგეს შემეძით ის ისეთი. არა, ეხლა სოფელი ისეთი ეს არის, მე სოფელში გავიზარდე და ვიცი რა, სოფელში ყველამ ყველაფერი იცის რა ხდება. ჩემი შვილის საქმეს არავინ არ იძიებს. შემდეგ ის სოფელი სადაც მოისურვა დედამ ჩასულა, ეს იყო სოფელი გოლთეთი, უკვე ყველასთვის ცნობილი სოფელი, იქ ორ ადგილას შენიშნეს თამარი, როგორც იცით და მოდით დავიწყოთ ერთ-ერთი ადგილით, სადაც ადგილობრივებს თვითმხილველებს გაესაუბრა თამარ ბაჩალიაშვილის დედა. თქვენც ხომ არ დაგაშინათ ხალიცია? გაშინება რა ვიზიარეთ ხალბატონო, მთელი სოფელი თქვენს გვერდით არის, ძალიან ხუარგერა მთელი საქართველო. ძალიან ცუდი ამბავი არ იკეთება სოფელში. სოფელი ხო უფრო თვილია და უფრო იციან და იკეთებს. მე იმ დღესაც ხო გნახეთ თქვენ და რაც გითხარით ახალი რა უნდა გამოიკეთოს. იმის მე არც გვინახია. არც კამერა იმ დღესვე გადავრეკეთ ჩვენ. დღეს ბავშვმა ნახა და ბავშვები ეძებდნენ თვითონ თურმე ხო გეხსენებათ ბავშვები როგორი გულწრფელები არიან და როგორი ისინი არიან ბავშვთალებში ეტყობოდა რომ გულწრფელად იძახდა. თან აღნიშნა სპეციალურად რომ გამოცხადებიდან მანამდე არც იცოდა ბავშვმა რაზე იყო ლაპარაკი რომ გამოაცხადეს და ტელევიზორში ნახა იმის მერე ნახეო. იმის მერე ნახეო და ის მანქანაო იქაც არ იდგაო. ეს ვინ ნახეს მერე იმ ბავშვა რა გაწევანში? გაწევნის ამბები ჩვენ არ ვიცით შვილო, იმიტომ რომ ჩვენ და შორს ვართ ხოლმე როგორა ვართ და ჩვენ პირველი ვნახეთ აქ მაშინ იმ დღეს თქვენ ხო იყავით მოსული და რაც ვნახეთ რაც ისა გითხარით და სხვა არც რამე ყოფილა მე აქ მოტრიალდა ხო ქალბატონო როგორც მაშინ ვნახეთ და თქვენ გინდოდათ რომ გასაუბრებოდით და ვერ მოასწარით ხო თუ რომელი ქალბატონი იყო? მე ვიყავი ხო რომ მოტრიალდა მაშინ მივაქციეთ ყურადღებას ხალბატონო ხო აი გზა აქეთ მიდისო მაშინ ვის კითხა ისა ის არავისთვის არ უკითხია ხალბატონო არა ეს არამდენ არ მოგათხოვს რატო გაიჭირა ამან რო ეს ასე აზრს ნათქვამი სიტყვებია იმიტომ რომ არ გაჩერებულა არსად ჩვენსკენ არც გამოუხედია აი რო გამოეხედა თუ იკითხა რო გზა აქეთ მიდისო არა არა ხალბატონისთვის არ უკითხავს ჩვენთვის არ უკითხა და არც არავისთვის არ უკითხა მე ასე ვიცი სადაც ითქვა ხო მაგრამ ჩვენ ვისაც ვესაუბრეთ არა მათაც გითხრეს რომ არ გაგვიჩერა მაგრამ არ გაჩერებულა შვიდად შემოვიდა ახლა იქ რომ ამბობენ მაგრამ რა იცი ხალბატონო თუ და გამახსოვდა ჩაცმულობა თუ თეთრი მაგას არა თეთრი არეცო თეთრი ნამდვილად არის თქვენ მე ვიცი რომ თეთრი აცვიაო სურათებში გადაღებული სტედია და მე მეზობელმა მითხრა რომ შავი ეცვა არა არ ვიცი რა ფერი ეცვა ფოტოებში აცვია ფოტოებში ეცვა ფოტო ხო არ მანქანა ანუ იპოვეს მანქანა იქ ეცვა თეთრი ეს ადვოკატმაც გითხრათ ალბათ ხო და სახლიდან მანახე სურათები რო ისა სახლიდან რო გავიდა სახლიდან ჩემო მეზობელმა რო ნახო ძალიან კარგად მახსოვს რომ მითხრა რომ ეცვა შავი სერცე გული თეთრი ნამდვილად არ ეცვა ეხლა ბრმა უნდა იყოს თეთრი ვერ დაინახო არ ვიცი
ეს უცნაური დეტალია. სახლიდან თუ გამოვიდა და შავი ეცვა. ახლა რომ დავინახე, იმასაც დავინახავთ, ხო თეთრი ეცვა. თეთრი გამკვეთრი ფერია და თეთრი და შავი იმდენად განსხვავებული ფერებია, რომ ადამიანს არ მახსოვდება, ხო? ღია ფერი ეცვა თუ მუქი ფერი ეცვა. ამას მაინც იტყვის ხო, ხერის ნამდვილად ვერისა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ გამოიცვალა მან სადღაც ეს ტანსაცმელი, ან გადაიცვა რა? მე მეტ ეს მაწევაში თუ 6 საათზე ნახეს, არ გამოიცვლიდა რაღაც ის ზამდა ალბათ არ ვიცი. ზუსტი არ ავარ. რო მიდიოდა, მაშინ არ მიგიქცევია ყურადღება, ნამდვილად არ მიმიქცევია. მე ყველა ნანასთან ამეთქი მოსული. აქ მეზობელი ცხოვრობთ, აქეთ ჩემი ძალი ცხოვრობს. და რო გააგზელა და იქით არიყო გზა, რო შემოატრიალა, მე ხელმარცხნივ ხო არ ვული, რომ მოტრიალ და აშკარად დავინახეთ. პროფილში ეღოთ, ესე წინიდან არ მინახე. პროფილში როგორ ქონდა? უკან ქონდა შეკრული. უკან ქონდა შეკრული. გვერდზე არავინ არ ეჭრა. არც უკან არ არის. მინები აწეული ქონდა, როგორც მაშინ გითხარით, თქვენ ხო გნახეთ მაშინ მეორე დღეს პირას. და ზუსტად ანალოგიური სურვილი ცურად დაინახა იმ ხალხმა, ვინც იქ ის ქვეში იჯდა, ხო? იქ იჯნა პირას. შაბათს არ არის არ ნახეთ, ჩვენ ნახეთ აგერ და მერე ნახეს ქვეში, ამირანი პატენში. შაბათს ნახეთ, ხო, შაბათს. და აბა იქ აი მამაკაცები დაბლა რო ის აერიათ, კანცვალები იყვნენ და აერიათ, მათ კვირას იყო ის რომოვიდნენ თქვენები. შაბათს ნახა იქ. ეს საინტერესო. ჩაწერეთ ამირანი პატენში. კი, იქ ჩავალთ ახლა ჩვენ, ეს საინტერესო. მერი კაცი იდგა იქ 97 წლისა ეს კაცი და იმას აერია დღეები. ეს საინტერესო რაღაც გამოირკვა ახლა რომ სახლიდან გამოვიდა შავი მუქი ფერის. ეს ახათიტონიციანა რა ეცვა და რა არის. თქვენ ეს ზუსტად იცით რომ თეთრი არის. და მანქანაში უკვე ნაპოვნ მანქანაში თქვენ როგორც გიწრეს თეთრია. და ქონდა მანქანაში რამე გამოსაცვლელი. ჩემს მოსვლამდე იყო პოლიცია თქვენამდე მოსული? არა, არა. ჩემს მერე მოვიდა პოლიცია. ხო, ხო, ყველა მერე ხომ მოვიდა პოლიცია. ჩემს მერე მოვიდა პოლიცია. მეტო რომ მაშინ გაიგო ყველამ და აჰა. მანამდე ვინ არა, მანამდე ციცოდა პოლიცია. არა, ეს აღარ ვიცი უკვე მე. მანამდე თუნდაც მოსულიყო პოლიცია, როცა საყოველთაო ძებნა გამო და გამოცხადებული არ უნდა მოსულიყო მანამდეც და არ უნდა ეკითხათ. კადაკარა არ უნდა ევლოთ. დადიოდნენ და არ ვიცი რაც გაიგეს და რაც ისა დადიოდნენ. ეხლა ჩვენ რაც გავთქვენ რომ მოხვედით, თქვენ მოყვათ კონი პოლიცია თორცდება. ჩვენ რო დილა გავათენეთ, დილასი რო იმ კამერებთან ვიდექით და დილასაც გავათენეთ თქვენ. გზაზე მთელი ღამე დავდიოდით და მე ბენზინი გავგვითავდა და გავჩერდით იმ კამერებთან. ბოლოს რა საწესოში კამერებთან და დილა რო გათენდა უკვე 6 საათზე რო ინათა ჩამოიერა ფურგონი მანქანამ. ხო. და ორი მამაკაცი იჯდა, ერთი ძალიან კარგად დამახსოვრდა და დაბარი ჯმუხი ბიჭი იყო და რო ვიკითხეთ ესა და ეს მანქანა ხო არ გინახავთო? უიო, კიო, ფარცხისთანო უბავდაო Mercedes-იო. მანქანა აღუწერეთ და ფარცხისი იქით არის ხო? ფარცხისი დაბლა იქით. ხო, და ეხლა რახან ფარცხისი ახსენა, იმიტომ გამახსენდა. უბავდა Mercedes-იო. და ეგრევე ავტეხე მე წივილი შვილო მეთქი რა მოგივიდა ნეტას ად გაჩერდი ღამე რა როგორი ყავი ესე ისა და უცებ გადათქეს მე ამ ბიჭებმა. თქვენ მანქანა აჩვენეთ თუ უბრალოდ აღუწერეთ მანქანა? აღუწერეთ მანქანა და ნომერიც უთხარეთ და ნომერიც ემთხვევაო და ფერიცო და ის გოგონაცო ეგრე მითხრეს. თავიდან და მე თქვენს რომ უი არაო ეგაო ჩვენო მაშინ ნახეთო არ ნეურში უკვე მე რომ აბა ფარცხისი რატომ ახსენეს თავიდან არ ვიცი არ ვიცი ხო და ჩვენ გასაუყევია მე და გამასქენეთ ეგ გამივაწეთ იქეთ რომ 100 არ წასული ხო ახლა ფარცხისი ახლა დაგინე მე არ ვიცი გზებია მის მანქანა იპოვა დაკითხა მე მივაწოდე მაშინ მაშინის დეტალიც ეს ხდებოდა აი ამ გზაზე როცა თქვენ ბენზინი დაგიმთავრდათ მაგდროს გამთენიისას ხო ეს ვინც შეკვდა? ხო, აი იმასთან, იმ კამერებთან გასაიშია, ეშის კამერებთან. მაშინ დაფიქსირებული უნდა იყოს იმ კამერებთან ისინი. იმდა იყვნენ და ვიკითხე რომ იკითხეთ, გამოიძიეთ, გამაგებინეთ იმ გამომძიებლებს, თხოვე ვემუდა და არავინ არავის არაფერი არ უთქვამს. ჩანთა არ წამოუღია დიდი პატარა ზუკზაკი ქონდა, ისიც სავარაუდოდ მანქანაში იქნება და მეორე გამოჩნდება ეგისა. და თუ იმ იქ ჩაიგდო
შემთხვევით ახლა ეს ისა რო რიდრით სვაპირებ და წამოსვლას და თუ დასარჩენად მოდიოდა ეს ლოგიკურია რო დასაცმელი არა არა მგონი ეგეთი შთაბეჭდილება არ მრჩება და რა გავაკეთე თქვენ ფიქრობთ რომ აი გავიდა რომ მალევე დაბრუნებულიყო ხო ხო ძნა მე მოვიდოდი აი ეგეთი შთაბეჭდილება მრჩება რომ ჩემ მოსვლამდე ისა რა თქვა და ამერიკავდა და გამახცხელე და ან მომწერდა ელემენტარულად რომ დედა არის ნერვიული დამაგვიანდება და რაღაცა ეს თეთრი ზედა ასეთ უნდა იყოს. ეს კი არა იქნება ყველა ვარიანტში საქმეში. და საინტერესოა. აქვს ეს ისა კადრები იმას. და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ბატონი. კი, მაგას ხო, ჩვენ კი უბრალოდ თქვენთვის მძიმე არის ამის. და ხო, ნახოთ აი მე არ გამისხდეს ხოლმე და ამიტომ არ მაჩვენეს რა გუშინ შეგნებულად გაიყვანა და ისე აჩვენდა რატო გაყავდა და რატო აჩვენებდა ის ცავიცოდი მე და უბრალოდ ის ზედა საქმეში იქნება და შემდეგ მარტო ზედა თუ გაჩვენეს და თუ გეცნოთ ეგ ზედა ეგ საინტერესო იქნება რა თამარს რაც ну а ისეთი დარწმუნებით ამბობს ახლა ეს მოსახლე რომ თეთრი არის ვაო თეთრი და შავს ხო გაარჩევ ელემენტარულად და გამახსოვდება ხო სხვა თუ არაფერი და ფაქტია რომ გაარჩია ამბობს რომ თეთრი არის ლედიანი როგორი ყავილები ქონდა და რანაირი ორნამენტი ქონდა ის ვერ დაიმახსოვრო მაგრამ ფერი ხო უნდა გაარჩიო არა ამბობს რომ თეთრი ნამდვილად არეცვა ხო და უკვე ნაპოვნ მანქანაში თქვენ მითხარით რომ თეთრი ეცვა და ეს საინტერესოა თავისთავად ასე კი ჩვენ გოლთეთის კიდევ ერთ ჩიხში შევალთ პროფესორად ქალბატონი თეონა იქ გაესაუბრება ადგილობრივებს უბრალოდ აქ რაც გაირკვა ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის ტანსაცმლის საკითხი უბრალოდ საბოლოოდ უნდა დადასტურდეს ეს საქმის მასალებით როგორც ქალბატონი თეონა ამბობს მის შვილს სახლიდან გამოსვლისას ეცვა შავი ზედა შემდეგ, როდესაც იპოვეს თამარის მანქანა და იქ გარდაცვლილი თამარი, იქ უკვე აცვია თეთრი და ადვოკატმა ეს ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ დაგვიდასტურა, რომ აცვია თეთრი, ოჯახმაც ასე იცოდა, რომ აცვია თეთრი და ადვოკატისგანაც საბოლოო პასუხი მივიღეთ დღეს, რომ არის თეთრი ზედათი. მაგრამ ყველა თვითმხილ ვინც დღეს შეხვდა დედას კიდევ ერთხელ ამბობს რომ ერთ მნიშვნელოვნად არეცვა თამას თეთრი. რაფერი ეცვა ზუსტად ჩავი ყავისფერი თუ რომელი ფერი ეცვა ამას ვერ აზუსტებენ, მაგრამ თავსდებენ რომ ნამდვილად არისო თეთრი. არისო თეთრი. ეს აჩენს ეჭვს რომ თამარმა გამოიცვალა ზედა და ეს კიდევ უფრო დიდ შეკითხვებს აჩენს სად როგორ რატომ მა გამოიცვალა მან ეს ტანსაცმელი და რა ხდებოდა თუნდაც მინიმუმ ამ ერთი დღის განმავლობაში ჩვენ შემოგთავაზებთ ახლა მომდევნო ეპიზოდს ეს ისევ სოფელი გოლთეთია ოღონდ სხვა ადგილი ამ სოფელშიც ასევე იმყოფებოდა და იქაც დედას პირველი ერთ-ერთი კითხვა აქვს რაფერი ეცვა მის შვილს მას საინტერესებს დეტალები რომელზეც წესით გამოძიება შეუძლია რომ უპასუხოს რაღაც კონკრეტულ კითხვებს მაინც მაგრამ რა კიდევ ვერ იღებს პასუხებს ქალბატონი თეონა ამიტომ ამჯობინებს რომ თვითონ დასვას ეს კითხვები და მოისმინოს პასუხები მის მე არც მადლობა ხენ ნახეთ ჩემს ან ნახეთ არ მინახია მეზობელ მანახა და ის მონოპოლი ვიცი აქვს ვიცით რომ შემოსვლა თვითონ ის ბუნებრივი აირი ყოფილა იმას ტენი და ბალონებს და მაშინ შემოსვლა მანქანით აგერამ ჭიშკარს მიადგა შემოწერებლა და გამობუნებული არავისთან არ უკონტაქტია არავისთან სერტო არ გამცხო მაგ მოსვლა აუჭი გაუჭერდა რომ მოდიოდა და გავედიო რო დახმარებოდიო და მე როკუ მიეწვა გასა მოვიდა და წავედა სერტო და არც გამოუხედა რა ეცვაო თუ ახსოვს ის არის ხალბატონო ის როგორიც არის ტელევიზიაში ეს გოგონა ზუსტად ისეთი იყო შესახედად თუ იცი ხო თვითონ თქვა რომ მე მგონი ის გოგონა გავდა იმ გოგონას პოლიცია იყო მოსული თქვენთან კი იყო მოსული ის ხალბატონის დაკითხა ხალბატონი ის კაცის კი ხალბატონი კაცი იყო ის რომაც ნახმანქანა ა კაცი ო დაკითხა პოლიცია? კი, როგორია. დაკითხვაზე ყავდი კოპანელი პოლიციაში. კი ბატონო, რამე ისეთი ხო არ უთქვამთ პოლიციელებს, რომ თუ ვინმე მოვიდა არ გაცეთ პასუხი და არ უთხრათ არაფერი და ან ყარ დაგაშინათ ან რამე. არა, არა, აბსოლუტურად არაფერი უბრალოდ მოვიდნენ იმ დღეს ხო იყვნენ მოსულები და მე დაკითხვაზე გაგვიყანეს და არაფერი უბრალოდ დაკითხეს როგორ იყო როგორი სიტუაცია და დაშლებთან ისეთ რაღაცა არაფერი.
აი ამის შემდეგ დედა მოისურვა უკვე წავსულიყავით სოფელ მაწევანში, სადაც მისი შვილი ასევე რამდენიმე თვითხვილის თქმით იყო უფრო საღამოს საათებში და მოინდომა გასაურება სწორედ ამ ადამიანებთან. უბრალოდ თვითონ ოჯახებმა აღარ მოინდომეს კამერების წინ საუბარი ქალბატონ თეონასთან და ის შეიპატიჟეს სახლში. ჩვენ არ ვიცით მათ რაზე ისაუბრეს, რა თქმა უნდა დავტოვეთ ისინი. ჩვენ ჩავწერეთ უკვე დედა გამოსვლის შემდეგ და აი ვნახოთ რა ინფორმაცია მიიღო მან თვითმხილველებისგან, რომელიც მას ყველაზე მეტად აინტერესებდა. პრინციპში ჩვენ სპეციფიკური განსაცმელი არის მისი ერთ-ერთი მთავარი კითხვა. და აი დავა ზუსტოდ ერთი საკითხი ასევე აქ მაწევანში ჩვენ ყავდა ორი რესპონდენტი ჩაწერილი, რომელთაც დაადასტურეს, რომ ნამდვილად ნახეს. ერთმა თქვა, რომ ეს იყო 18-ში, მეორემ თქვა, რომ ეს იყო არა 18-ში, არამედ მომდევნო დღეს, მაგრამ შემდეგ უკვე ასე თქვა, რომ აღიდგინა სურათი და არა მომდევნო დღეს, არამედ იმავე დღეს ვნახეო, როცა გაუჩინარდა. ერთ სიტყვით, ჩვენ ახლა იმ ოჯახზე ვსაუბრობთ, იმ ახალგაზრდაზე, რომელმაც თავიდანვე თქვა, რომ 18-ში დაინახა, შემდეგაც ამას ამბობდა და დღესაც ამბობს, რომ 18-ში დაინახა თამარი საკუთარი ავტომანქანით სოფელ მაწევანში, როდესაც ის სოფლიდან მიდიოდა ცენტრალური გზის მიმართულებით, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, შესაძლოა ის გადიოდა სოფლიდან. სწორედ ამ ოჯახში მივიდა ქალბატონი თეონა, მათ კამერები არის სურვეს, უგულისხმობ მას პინძლებს, ამიტომ შეიპატიჟეს, როგორც ნინომ გითხრათ, ქალბატონი თეონაშინ იქ ისაუბრეს და შემდეგ უკვე თამარ ბაჩალიაშვილის დედამ ინტერვიუ მოგცა, როდესაც იქიდან გამოვიდა და ნახოთ ახლა რა სხვება. იქიდან აქეთ მომავალი და იქიდან ნაწყოფილა გზა, საიდანაც შეეძლო, რომ იქიდან აქეთ წამოსულიყო. იქნება აქედან წავიდა ჯერ და იქ ვერ ნახა, ვისადა უკან მოვრუნდა, ამას ვერ ამბობ. ახსოვთ რა ეცვა, ხوار გიკითხა. მუქი ეცვაო? მუქი ეცვაო და ნამდვილებით ამბობს. ზუსტად ეგ მაინტერესებდა მეც. ანუ ეს ძალიან საინტერესო დეტალია. მუქი ეცვაო და მე ვთქარი, შეიძლება და უკან ვინმე ყოფილიყო ბეთქი და დამჯდარი არიყო და დაწოლილიო, ვერ დავინახავდიო თუ ვინმე დაწოლილი იყო უკან და ისა მაგასო ვერ დავინახავდიო. პოლიციას 5 საათი ყავდათ პოლიციის დაკითხვაზე და აღარ შეუძლია ამოჭახს და მესმის, რომ ეხა გაკვრით ვიღაცა დაინახო და მთელი ცხოვრება გაგაწამონ მაგის გულისთვის. აღარ უნდათ და მესმის ახლა მე მაგათიც რა, ძალიან კარგად მესმის. Ну, ეკითხებიან რა ხდება, რა დაინახეს და ასე შემდეგ. ხო, და დანამდვილებით ის არის თუ არ არის თუ ისა და რა იცის ბავშვმა, მიამგვანა და თქვა რომ ის ის ხო იცის და უთმები რომ ისე ქონდა და მუქი რომ ეცვა. ზო, ჩემთვის თავი ეს იყო ეს ისინი ინფორმაცია. ამის შემდეგ ქალბატონმა თეონამ და თამაზაშვილმა თამარის დედა მოინდომა, რომ მისულიყო და ენახა ადგილი, სადაც მისი შვილის ცხედარი იპოვეს მანქანით. ჩვენ ბუნებრივია მასთან ერთად ვიყავით, მაგრამ ეს იყო ძალიან რთული ზოგადად მისთვისაც, ემოციურად ზოგადად მას ახლდა თან ოჯახის რამდენიმე წევრი, უბრალოდ ერთი წევრი და ერთი მეგობარი, ამიტომ მათთან ერთად დავტოვეთ და ჩვენ ეს მასალა არც გადაგვიღია ვინაიდან მართლაც და სიმართლე გითხრათ, ჩვენ ძიმისი ემოციებით იყო ეს მომენტი. ჩვენ ვუთხარით კიდეც, იყო თუ არა ის დარწმუნებული მის ოჯახის წევრსაც და ასევე მეგობარსაც, რომ ნამდვილად უნდა მისულიყო იმ ადგილზე და ნუ ეს იყო მისი სურვილი, მივიდა. რატომ უნდოდა? ვახო ეს არის თავი. რა თქმა უნდა. უნდოდა იმიტომ, რომ საკუთარი თვალით ენახა როგორი ადგილი იყო და რთული იყო თუ არა იქ მანქანის პოვნა. დრონისთვის. ზეთხეთს გულისხმობთ ამ შემთხვევაში მაყურებლისთვისაც, რომ დავაკონკრეტოთ, სწორედ ამიტომ მივიდა ის იქ. დაათვალიერა ეს ადგილი და შემდეგ ასევე მივიდა უკვე პოლიციის განყოფილებაში. ამ ინფორმაციის შეერღებული დარწმუნდა რა თვითონ, რომ ამ სივრცეში დრონის საშუალებით შესაძლებელი იყო, თუ კი იქ დრონი იქნებოდა, მას ასეთი განწყობა ჩამოუყალიბდა და უფრო სწორად დაიჯერა უფრო მეტად ეს, რომ ეს შესაძლებელი იყო, თუმცა პოლიციაში მას უთხრეს, რომ დრონით იყო თითქოს ის ადგილიც გადაღებული, მაგრამ
გვერდითა უარო უფრო ტრასისკენ მოძრაობდა დრონი და აი ეს ადგილი გვერდითა ხედვის არეალში მოხდა დრონის დამიტომ. ხო, ეს უკვე ის ნაწილი, არასა ჩვენ ციტირებ ნინო, რომ ამ საუბარ ჩვენ არ დავსწრები ვარ. ეს არის მონაყოლი ქალბატონი თეონასი უკვე ჩვენ შეგადაშე გვესმოდა ხმაურიანი საუბარი შენობიდან თეთრიწყაროს პოლიციას გულისხმობთ. იქ კიდევ ერთხელ უთხრეს ქალბატონ თეონას, რომ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროში ელოდებოდნენ და ოჯახი და ადვოკატი ახლა ამ წუთებში იმყოფება სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროში და ეს ძალიან საინტერესოა, რას ეტყვიან. ქალბატონ თეონას აქვს უამრავი შეკითხვა, ძალიან ზუსტად სვამს შეკითხვებს. იცის რა დეტალები უნდა გამოარკვიოს, იმიტომ რომ ის ახლა 24 საათი ამ საქმეზე ფიქრობს. ამიტომ საინტერესოა რა პასუხებით გამოვა დღეს ოჯახი და ოჯახთან ერთად ადვოკატი შინაგან საქმეთა სამინისტროდან.